ახლა კი დღის სხვა სიახლეები. მორიგი უარი ქართულ ოცნებას, რუსთავის მერიამ კოალიციას 19 აგვისტოს გასამართი აქციისთვის ადგილების გამოყოფაზე ისევ უარი უთხრა. წერილში, რომელიც მერიაში შეიტანეს, ორი ტერიტორია იყო მითითებული, თუმცა მუნიციპალიტეტმა არცერთზე არ გასცა აქციის ჩატარების ნებართვა. რუსთავის თვითმმართველობამ უარი ასე ახსნა. ცენტრალურ მოედანზე კულტურული ღონისძიებებია დაგეგმილი, მეგობრობის გამზირზე კი სარეკონსტრუქციო სამუშაოები მიმდინარეობს. მერიამ კოალიციას რეკომენდაციითაც მიმართა და აქციის გასამართად ქალაქის მიმდებარე ტერიტორიაზე არსებული მინდვრების შესთავაზა. ამ უარის შემდეგ ქართული ოცნება რუსთავის თვითმმართველობაში კიდევ ერთი განაცხადის შეტანას განმეორებით აპირებს. შეთავაზებული მართალია არის ოლი არტერნატივა, მაგრამ უნდა მოახსენოთ, ეს არის ქალაქ გარეთ. ფაქტობრივად მინდორში, რაც წინასაარჩევნო კამპანიის პერიოდში ჯერ ერთი მიუღებელია, მეორეც თუ მინდორში უნდოდა აქციის ჩატარება ამ საარჩევნო სუბიექტს, მაშინ საერთოდ არ იქნებოდა გაფრთხილების წელი და არა ვართვალდებული იმ გავაფრთხილოს. ჩვენ დღეს მიუმართავთ ხელახალი განმეორებითი გაფრთხილებით. ამ შემთხვევაში ჩვენ დავასახელეთ კონკრეტული სხვა მისამართი. ეს არის ჟიულის შარტავას სახელობის მოედანი, რომელსაც ჩვენ უკვე ვაცნობებთ, რომ იქ აუცილებლად გამართება.